Мариам Лагуйлова чадракши 16 წლის გოგონათა შორის სამეგრელოზე მოსვანეთის ვიცე-ჩემპიონი გახდა. Საპრიზო ადგილთან ერთად მარიამმა საქართველოს ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის საგზური მოიპოვა. Нода Шония Postfilm Academy ის თანამშრომელი და სტუდენტია. ის მუსიკის შექმნას სწავლობს ფილმისთვის. Параллелურად კი кинокомпозитор Свядмгебрис ассистентия Postfilm-ში. Нодос музыка ჩატარებულმა ექსპერიმენტებმა შეაყვარა. Ის დღესდღეობით YouTuber-ია და 300,000-მდე გამომწერიც ჰყავს. Წარმატებულმა მოდელმა მარიამ აიანადმა გერმანიაში ბერლინში გამართულ fashion show-ზე მიიღო მონაწილეობა. 25 მარტს ქალაქ მცხეთაში Cup of Caucasus ორგანიზებით ჩატარებულ ფესტივალ კონკურსში მონაწილეობა მიიღეს ხობის ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა, სადაც ჟიურის მაღალი შეფასება მიიღეს.